საქართველოს თავდაცვის მინისტრის მოადგილე ანადოლიძე პოსტიდან წავიდა და მარგველაშვილის გუნდში მივიდა. საქართველოს პრეზიდენტის პოლიტიკური გარემოცვა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში სულ უფრო და უფრო ძლიერდება. დღეს ანადოლიძე ცოტა ხნის წინ ერთხელ ადმინისტრაციიდან უკვე გაშვებული ვანო მაჭავარიანის ხელახალი მიბრუნება. ცოტა უფრო ადრე საზოგადოებრივი მაუწყებიდან პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებული ჟურნალისტის ეკა მიშველაძის დანიშნა. კიდევ უფრო ადრე ფიქრია ჩიხრაძის. როგორ ჩანს, გიორგი მარგველაშვილი მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობას ფიქრობს და გუნდს აძლიერებს. პრეზიდენტის პოლიტიკური აქტიურობა წესით ახალ ფაზაში უკვე 2016-ის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ მოიმატებს. მანამდე კი მის ადმინისტრაციაში უკვე აშკარად პოლიტიკური ფიგურები იკრიბებიან მარგველაშვილის გარშემო, რაც თავისთავად საინტერესო პროგნოზის გაკეთების საშუალებას იძლევა, რომ გიორგი მარგველაშვილი, რომელიც აქამდე გუნდის გარეშე იყო, ახლა უკვე სწორედ გუნდს აძლიერებს, რომელიც სავარაუდოდ მისი დასაყრდენი იქნება მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებში. ბიძინა ივანიშვილის მზის ქვეშ იგი კარგახანია აღარაა და ოცნების მხარდამჭერები, რომლებიც აქტიურად მუშაობდნენ მის გასამარჯვებლად, ივანიშვილის დაპირისპირების შემდეგ ღიად ამადლიან საქართველოს პრეზიდენტ საკუთარ მხარდაჭერას და ხშირად ახსენებენ ყველას, რომ მარგველაშვილი ბიძინა ივანიშვილის წყალობით გახდა ქვეყნის პირველი პირი. აქამდე მარგველაშვილის საკუთარი გუნდი არ ყოლია, როგორც ჩანს, ახლა გეგმავს. მოახერხებს თუ არა პრეზიდენტი დამოუკიდებელ თამაშს მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებში და გამარჯვებას, ამას 2 წელიწადში ნახავ. დღეს კი დასმულ შეკითხვაზე, რატომ იკრიბავს იგი გარშემო პოლიტიკურ ფიგურებს, ჩვენ ასეთი პასუხი გაგვცა. მე ვფიქრობ, რომ ის, რომ ჩვენთან მუშაობენ განსაკუთრებული კვალიფიკაციის ადამიანები, ეს შეეხება ხალბატონ ანასაც, ეს შეეხება ბატონ ვანოსაც, ეს ეხება სხვა ძალიან მაღალი კვალიფიკაციის, როგორც პოლიტიკურ, ასევე პოლიტიკური გამოცდების მქონე ადამიანებს, ასევე პროფესიონალებს თავის სფეროში და რასაც მე ვხედავ ჩვენთან ერთ-ერთი ყველაზე მაღალი კვალიფიკაციის თანამშრომლები და თანამშრომლები არიან, ეს პროცესი კავშირში არის ჩემს მიმდინარე მანდატთან. პოლიტიკოსები არ ცხოვრობენ მხოლოდ არჩევნებისთვის, პოლიტიკოსები ცხოვრობენ იმისთვის, რომ ის ვალდებულებები და ის მანდატი, რომელიც მათ გააჩნიათ, განახორციელონ მაღალი კვალიფიკაციით. ასეთები არიან ბატონი ვანოც, ასეთი არის ხალბატონი ანაც და ასეთები არიან ბევრი სხვა ადამიანი, რომელიც ჩვენთან მუშაობს. და რა თქმა უნდა, კვალიფიკაციის და პოლიტიკური გამოცდილების თვალსაზრისით ჩვენ მართლაც ძალიან შთამბეჭდავი თანამოაზრეები ყავს, როგორც ადმინისტრაციაში, ასევე უშვებების საბჭოში. ეს რაც ხდება პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, ახლა კი რა ხდება საქართველოს ხელისუფლებაში, ეს რთული სათქმელია, რადგან დღეს უკვე სრულიად ნათელი გახდა, რომ მაგალითად თავდაცვის მინისტრი საკუთარ გადაწყვეტილებას დიდად არც უნდა უთანხმებდეს თურმე ქვეყნის პრემიერს, რომლის კაბინეტის წევრიც თავადაა და არც პარლამენტის თავდაცვის კომიტეტს. ამ მთავრობას უნდა არჩევნები მოიგოს, სადაც პრემიერ-მინისტრმა არ იცის, რას აკეთებს თავდაცვის მინისტრი. ასე გამოეხმაურა დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ნინო ბურჯანაძე თავდაცვის მინისტრის გადაწყვეტილებას ჯარში სავალდებულო გაწევის გაუქმების თაობაზე. ხიდაშელს დღევანდელი განცხადება სახელისუფლებო გუნდიდან თითქმის ყველამ პოლიტიკურ წინასაარჩევნო გადაწყვეტილებად შეუფასა. როგორ უნდა მოიგოს ქართულმა ოცნებამ არჩევნები, თუ არც კი იციან საკუთარი გუნდის შიგნით, რომელი მინისტრი რა გადაწყვეტილებას იღებს? Yeah.
Машас е сарчено, омши оцнебам гушину кој ахалгазда ме оцнебеби чартон, фронти га ихсна, вин мухтеба, парламентчи да вин вера. Залиан са интересо, дискусија исто исмо вицујет, чуен исто умреби, картули оцнеба, отар, абесадзе, јаго хвичија, гирчи, ахали сакартело, Георги Вашадзис гунди, Леван Хабејшвили, да ертијани сакартело, сто исто тамаз мечеја ориз гунди, Давид Пацација. Залиан диди матлоба, ром хат чуен исто умреби, ме, ерти шекит хвит унда Давид сход, кој интан са убари, сцоре да митом, როდესაც გეგმავდით ამ გამოშვებას, პროდიუსერს ვთხოვე, რომ ჩემი ამ გამოშვების სტუმრები ყოფილიყვნენ ახალგაზრდა პოლიტიკოსები, მაინტერესებს რას ითხვი დღევანდელ მთავარ განცხადებაზე. უნდა იყოს თუ არა სავალდებულო ჯარში გაწვევა. მოდი დავიწყებ მე თქვენგან, ბატონო ოთარ, თქვენ წარმოადგენთ სახელისუფლებო გუნდს და მაინტერესებს თქვენი აზრი. მადლობთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ქვეყნისთვის და ვფიქრობ აგნიშნულ თემაზე ესე ცალცახად, ერთპიროვნულად და ყოველგვარი გუნდური შეთანხმების და სახელმწიფო ინტერესების დაცვის გატარების გარეშე მიღებული გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, ეს არ არის კარგი არავისთვის აბსოლუტურად და ეს არ იქნება დადებითი შედეგის მომტანი სახელმწიფოს განვითარებისთვის. ეს ანუ თინას განცხადებას გულისხმობთ, რომ გაუქმდეს ჯარში სავალდებულო გაწვევა. მინისტრი, ეს არის უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის მქონე პირი, რომლის გადაწყვეტილებაც პირდაპირ მნიშვნელობით აისახება საქართველოს მოსახლეობის და მოქალაქეების ცხოვრებაზე, ინტერესებზე და ასე შემდეგ. ეს უნდა იყოს განხილული გუნდთან ერთად, შეთანხმებული საზოგადოებასთან და რა თქმა უნდა ბეჭედდასმული პრემიერ-მინისტრის მხრიდან, შესაძლოა მისად ამის შემდეგ შესაძლებელია ამაზე საუბარი, მაგრამ ყოველგვარი შეთანხმების გარეშე ცალსახად და ერთპიროვნულად მსგავსი სახელმწიფოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება, მე ჯერ ამ ფაქტს მინდა ხაზი გაუსვა, როგორც დამოუკიდებლად მიღებული გადაწყვეტილება, ეს თავისთავად არ არის კარგი. ეს არის პრობლემა. რაც შეეხება ჯარში გაწვევას, ეს ისე და ისე გამომდინარეობს იმ ფაქტორიდან, რომ საქართველო ჩართულია ძალიან მნიშვნელოვან საერთაშორისო სამხედრო ოპერაციებში. აქ გასათვალისწინებელია ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორები, ჩვენი ანგარიშვალდებულება მსოფლიოს, განვითარებული მსოფლიოს წინაშე. შესაბამისად ვფიქრობ, რომ ეს იყო ძალიან ნაჩქარევი გადაწყვეტილება. მე უფრო ამას დავარქმევდი სურვილს. Ара, ეს არისო სურვილი, ჩემი ქვეყავით ყველა და საჯაროთ ხიდაშენმა ხელი მოაწერა. ეხა მე იაგო ხუჩიასთან მინდა გადავიდე შემდეგი შეკითხვით, გირჩის პოზიცია ცნობილი ამ თემაზე, მაგრამ ანუ რა გჭირთ გუნდში, რას ფიქრობს და რა გადაწყვეტილებას ახმოვანებს თავდაცვის მინისტრი, ეს არის ის პრემიერმა და ვეტიკალმა. დავასრულებ, დავასრულებ თუ შეიძლება. მე ამას შევაფასებდი როგორც მის სურვილს და ინიციატივას და შესაბამისად, დარწმუნებული ვარ აღნიშნულ საკითხზე, მას ეხება პრემიერთან კონსულტაცია და პრემიერ-მინისტრი ყველა გადაწყვეტილებას, რომელიც შეეხება მით უმეტეს ამ სფეროს, მიიღებს სახელმწიფო ინტერესების დასარგებლად. მადლობა, იაგო, მოდი თქვენთან გადმოვალ, გირჩის პოზიცია ცნობილია ამასთან დაკავშირებით, რატო ფიქრობთ თქვენ, რომ ეს გადაწყვეტილება არის სწორი? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. არა მხოლოდ ჩვენი პოზიციაა ცნობილი, ჩვენ კანონპროექტი შევიტანეთ ამასთან დაკავშირებით საქართველოს პარლამენტში და მოითხოვეთ იძულებით სამხედრო სამსახურის გაუქმება კარგახნით ადრე, ვიდრე ქალბატონი თინა ხიდაშელი ამას იტყოდა. ბევრი არგუმენტი გვაქვს ძალიან, უბრალოდ ვიცი რომ დღევანდელი ფორმატი ამ საშუალებას არ მაძლევს, ამიტომ ვიტყვი ჩვენი არგუმენტების 2%-ს დაახლოებით, რომ გასაგები იყოს თუ რას გულისხმობთ. და ცხადებს არ არის ამ არგუმენტების ამომწურავი ჩამონათვალი. მაგალითად, ჩემთვის სრულიად გაუგებარია, როგორ უნდა მოვთხოვოთ ადამიანებს იძულებით დაიცვან სამშობლო. სამშობლოს დაცვა და იძულება ხო ერთმანეთთან შეუთავსებელი ტერმინია. და მეორე, თუ ჩვენ მართალ გვჭირდება ჯარი და გვჭირდება ხარისხიანი თავდაცვა, შეიძლება რამე ხარისხიანი იყოს უფასო. მსოფლიოში არ არსებობს ეგეთი არაფერი, როდესაც თან არსებობს ხარისხი და თან არსებობს ეს ხარისხი ყოველგვარი საფასურის გადახდის გარეშე. ამიტომ ჩვენ გვჭირდება არა უფასო და იძულებით, ადამიანების იძულებით წაყვანის შედეგად მიღებული ჯარი, არამედ ჩვენ გვჭირდება იმ ადამიანების მიერ, რომელიც დღეს ჯარში წასვლა არ უნდათ, მოპოვებული დოვლათის საფუძველზე უფრო კარგად დაფინანსებული ჯარი, დაკომპლექტებული იმ ადამიანებით, რომელთა მოწოდებაც არის ჯარში სამსახური, რომელთაც თავიანთ თავარ დანიშნულებად მიაჩნიათ სამშობლოს დაცვა ამ ფორმით. მე დარწმუნებული ვარ, ყველა ჩვენთაგანი ქვეყანას ემსახურება იმ საშუალებითაც მას შეუძლია. თუმცა ამ ქვეყანაში არსებობენ ადამიანები, რომელთაც სამხედრო სამსახური ჩემზე უკეთესად შეუძლიათ. სწორედ სავალდებულო სამხედრო სამსახური აი ამ პროცესს გამორიცხავს. და ანუ იძულებით იცავს ნამდვილი ხანი ჯარის და მე ზოგიერთ სამსახურს. არა, მოდით მე არ გამოყვებით ამ კითხვაზე, იმიტომ რაღაცა მაქვს სათქმელი და მე მგონი ამ კითხვიდან ვეცდები რომ პასუხი გაგცეთ. მაგალითად ჩვენ ვიცით რომ ნახევარზე მეტი იმ ადამიანების, რომელიც იძულებით
იძულებითი გზით მიყავთ ჯარში, საერთოდ ამსახურობენ თავდაცვის სამინისტროში და თინახი დაშალმა დღესაც თქვა, თქვა ის იყო, რომ მეო თავდაცვის სამინისტრო არ გაიწვევს ამათო. თუმცა არსებობს შინაგან საქმეთა სამინისტრო, საჯელასულებით სამინისტრო, რომელიც ამ რესურსს იყენებს და თქვენ ახლა მართლა ფიქრობთ, რომ სადაც ბოდიში ჟარგონისთვის ვიშკაზე რო ადამიანს დააყენებენ, ან სახელმწიფო დაცვის სამსახურში უფასოდ რო ამუშავებენ, ეს ადამიანები ქვეყნის დაცვაში ღებულობენ მონაწილეობას, ან კვალიფიკაცია ემატებათ რაღაცა იარაღთან ურთიერთობაში, ან ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა ამ ყველაფრით იზრდება. ეს ხომ აბსოლუტური სიგიჟე არის ზოგადად, ჩვენ ამ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფული არ დაიხარჯოს იმ ადამიანთა დაქირავებაში, რომელიც სახელმწიფო სხვადასხვა ადგილას ჭირდება. უფასო მუშახელია ეს. რა თქმა უნდა, უფასო მუშახელია, იმიტომ რომ 50%-ზე მეტი ზუსტი პროცენტულობა არ მახსოვს. თუ არ ვცდები, არის 75%. საერთოდ არ ღებულობს მონაწილეობას თავდაცვის სამინისტროს მიერ დაგეგმილ ღონისძიებებში. აბსოლუტურად სხვაგან არის. არის დაცვის სამსახურებში და არის საჯელასულებაში. გავიგეთ, მოდით მე დათო ფაცაციასთან გადავალ იგივე შეკითხვით. თქვენ რა სიტყვით დათო? ძალიან მწვავე იყო, როგორც ყოველთვის დღევანდელი ბრიფინგის შემდეგ, თქვენი ლიდერის კომენტარები თავდაცვის მინისტრის მისამართ. აბსოლუტურად მართალი თქვა ბატონ თამაზ ბეჭიაურმა, ეს არის შახიდის კამრის პრინციპი. მე მიმაჩნია, რომ თინახი დაშალის განცხადება და გადაწყვეტილება არის სახელმწიფოს წინააღმდეგ დანაშაული. ეს არის იმიტომ, რომ სახელმწიფოსათვის ერთგულება და სამსახური არსებობს ყოველ ჩვენთაგანში, ყველა კაცში და ყველა ღირსეულ ადამიანში. ერთი. მეორე, ჩვენ არ გაგვაჩნია იმის რესურსი დღეს, რომ ესე ვთქვა, დამოუკიდებლად და საკონტრაქტო სისტემაზე გადავიდეთ და გადავიყვანოთ მთელი ქვეყანა. მესამე, არსებობს სახელმწიფო, რომელიც არის მაგალითი თავდაცვის უნარიანობის და სიმტკიცის, ეს არის ისრაელი, სადაც ჯარში მსახურება, მათ შორის უანგარო სამსახური, არსებობს ყველაზე მთავარ სიამაყეს წარმოადგენს. რასაც ზანებს მეგობარი, აბსოლუტურად არ დავეთანხმები, იმიტომ რომ არსებობს ფიცი, რომ ვემსახურები საქართველოს. ეს არის ყველაზე მთავარი. ყოველი ჩვენთაგანი ვალშია და ვალდებულია ემსახუროს სახელმწიფოს, მათ შორის ის ადამიანი, რომელიც ყარაულად მუშაობს თავდაცვის უწყებებში თუ ასე შემდეგ, თუ მათ შორის საჯელახსულების სისტემაში, იმიტომ რომ ეს ელემენტარული დისციპლინარული საკითხებია, რომელიც მან მინიმალური გამოცდილების სახით მიიღო. ანუ ამაზე დგას სახელმწიფო, ამას ამბობთ. მათ შორის ამაზე დგას სახელმწიფო, იმიტომ რომ ამ მომენტისთვის და ამ პერიოდისთვის ჩვენ არ გაგვაჩნია იმის ფუფუნება და შესაძლებლობა უარი ვთქვათ მთლიანად, ესე ვთქვათ, გაწვევის პრინციპზე. ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი პირიქით, ჩვენ უნდა შევქმნათ ისეთი ტიპის სისტემა, რომ ყველა ახალგაზრდა და ყველა ადამიანი თავისი სურვილით მიდიოდეს ჯარში, ისე როგორც ხდება ისრაელში. თავდაცვის უნარიანობა ჩვენი დღესო არის სუსტი, ალბათ ერთ-ერთი სამაგალითო ვარ ცისუსტით ქვეყანა მსოფლიოში. მათ შორის იმ პირობებში, როცა ოკუპირებულია აფხაზეთი, ოკუპირებულია ცხინვალის რეგიონი და კიდევ ბევრი სხვა საფრთხეები არსებობს ჩვენ წინაშე. მათ შორის არ განვერცობის სხვა სირიასთან დაკავშირებულ მოვლენებს და სხვებს. ამ დროს ასეთი ტიპის გადაწყვეტილება არის დანაშაული სახელმწიფოს წინააღმდეგ, განსაკუთრებით როცა არის თანამდებობის ერთ-ერთი მთავარი უმაღლესი პირი, ხაზს გაუსვავ. ასეთივე ტიპის, ესე თქვა, დანაშაულ ჩადის, მათ შორის სხვა მინისტრები, ზოგიერთ მათგანს დაგესახელებთ, ეს არის პაატა ზაქარიაშვილი, რომელიც მე ვიტყვი სული ამ სიმშობით, უფრო მეტად, გარდა იმისა, რომ სახელმწიფოებრად უნდა მუშაობდეს და მუშაობს, პირიქით, ის ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ მოლაპარაკების პროცესი არანაირად, ესე თქვა, პროგრესში არ განხორციელდეს, მათ შორის მისი მეგობარი, პრობლემა, რომელსაც მე მაქვს პირადად და მათ შორის ადამიანი, რომელიც დღეს ხელმძღვანელობს აფხაზეთ მთავრობას, ვახტანგ კოლბე, ანუ სისტემა, რომელიც პრაქტიკულად ჭაობშია ჩანერგილი, ადამიანები, რომლებიც უბრალოდ ხელფას იღებენ იმისთვის, რომ არაფერი არ გააკეთონ და განსაკუთრებით ყველაზე მძიმე სიტუაციაში არის აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი. არსებობს და აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი, მე ლევანთა უნდა გადავიდე შეკითხვით, მაგრამ აი ამაზე გთხოვ თქვენს კომენტარს. რომელზეც თქვენ საუბრობთ და ამბობთ, რომ ჯარი არის აუცილებელი და სავალდებულო. აფხაზეთი და ცხინვალი ჩვენ ჯარით უნდა დავიბრუნოთ? ჩვენ უნდა შევქმნათ სისტემა, რომელიც ყველა ჩვენს მოწინააღმდეგეს და მათ შორის მტერს, მათ შორის ოკუპანტს შეუფნის იმის განცდას, რომ თავდაცვის უნარიანობა სახელმწიფოს იქნება უზრუნველყოფილი. ამოსავალი ყველა მოწინააღმდეგის არის იმაში, როცა ის დარწმუნებულია იმაში, რომ წინააღმდეგობა იქნება ძლიერი და ნამდვილად იქნება სერიოზული და მე სიამაყით შემილია თქვა, 92-93 წლებში საქართველოს უუნარო ხელისუფლებას, რომელსაც იარაღი არ ჰქონდა, რომელსაც ყიაწამალი არ ჰქონდა, შესაძლებლობები, ფინანსები არ იყო, იყო ეროვნული სულისკვეთება და იყო თავგანწირვა. ასეთი მაგალითები არსებობს ჟული შარტავას, გურამ გაბისკირიას, მათ შორის 2008 წელს იყო სამაგალითო სულისკვეთება, გმირი ბიჭები, გიორგი ანწუხაილიძე, შინდისის გმირები, რომლებიც მართლა ებრძოდნენ, მაგრამ ხელმძღვანელობა იყო მხდალი, კუნღელი. მათ შორის იგივე შეიძლება ითქვას ახლანდელ სიტუაციაზე, რომ თავდაცვის მინისტრი ღებულობს ამ ტიპის გადაწყვეტილებას, რომელიც ჩვენს უსაფრთხოებას
ხედვაზე მოქმედებს პირდაპირ გაგების. სხვა საკითხია რა არის ჩემი ლიბერალური ხედვა და ასე შემდეგ. კარგი, ამას განვავწობთ კიდევ იაგოს უნდა და კომენტარი და მე მაინტერესებს რა სიტყვის ლევან ხაბეიშვილი. იცით რა არის, მე მგონია რომ ღრმა არასწორ გაგებასთან გვაქვს საქმე, როდესაც ჩვენ მგონია რომ ისრაელის თავდაცვის სისტემა დგას ადამიანის სიმამაცეზე მხოლოდ. სიმამაცე ჩვენ არავიზე ნაკლები. მე არ მითქვი მხოლოდ, ერთ-ერთი თავი შემადგენელია. თუ ჩვენ სიმამაცე არავიზე ნაკლები არ ქონია, მათ შორის ომის გმირები გვყავს ბევრი, ერთი აფხაზეთის ომის გმირები, მეორე 2008 წლის გმირები. ანუ პრობლემა ამაში არ არის. ისრაელი ხარჯავს დაახლოებით 18 მილიარდ ამერიკულ დოლარს თავდაცვაზე წელიწადში. ჩვენ ხარჯავთ, რა ვიცი, რამდენჯერ ნაკლებს ამ ყველაფერზე. სანამ ჩვენ ხარჯავთ დაახლოებით 600 მილიონს თუ არ ვცდები. მეტი მილიარდამდე. 6 არ დოლარებში გეუბნებით დაახლოებით. დოლარებში გიბათ. ხო. ამიტომ სანამ ჩვენ ისრაელის თავდაცვას და საერთოდ ამ ყველაფერს გავუტოლდები, ამისთვის ჯერ ჭირდება, ჯერ ანუ ადამიანი თუ ვინმეს გონია რომ რეზერვების ხარჯზე შევძლებთ რომ ისრაელს გავუტოლდეთ, ან ადამიანის პირადი სიმამაცის ხარჯზე, ან ადამიანების იძულებით ვიშკაზე დაყენების, ჯარი არ გვინდა. არა, უკაცრავად. ჯარი გვჭირდება, ოღონდ სხვა მიზეზის გამო გვჭირდება ჯარი, არა მის გამო რომ ადამიანები წავიყვანოთ და დაცვას სამსახურში უფასოდ ამუშავოთ. ეს აბსოლუტურად სხვა რაღაცა არის. ჯარი გვჭირდება იმისთვის და გვჭირდება ძლიერი ჯარი, ძლიერი სახელმწიფოს მხოლოდ ხელფასის გამო ემსახურებით, რა რამე იყოს. ეგ არაფერ შუა შეს. თავდაცვის უნარიანობა ხელფასზე დაიცავთ მარტო. მე მგონია რომ თქვენი გაგება რომ რომ იყოს ფული უნდა გადაიხადონ რომ იომოთ. სამშობლოს დაცვის მიმართ თქვენი გაგება არის ასევე ღრმა და არასწორი. ჩემი აზრით, ჩემი მშობლები, რომელიც მასწავლებლები არიან, არანაკლებად ემსახურებიან ამ სამშობლოს და არანაკლებად იცავენ ამ სამშობლოს თუნდაც. მოდით ლევანთან გადავა. ჯარისკაცი იცავს ხოლმე სამშობლოს არის თქვენი გაუგებრობა ამ ნაწილში. თქვენ ამბობთ სახელმწიფო უნდა დაიცვა ფულით, ეგ არის დანაშაული. უბედურება ჩვენი რეალობის. რა სიტყვა ქვია? ძლიერი ჯარით ღირს ძვირი ყველგან. ისრაელშიც, ამერიკაშიც და ნებისმიერ ქვეყანაში. მადლობა იაკო, მოდით მოусმინოთ ლევანს, მე მგონი ძალიან საინტერესო იყო და ზუსტი იყო ჩვენი გათვლა, რომ სწორედ თქვენ მოგვეწვიეთ ამ თემაზე სასაუბროთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ის თაობა, ახალგაზრდა პოლიტიკოსების თაობა, რომლის აზრიც განსაკუთრებით არის საინტერესო. რა სიტყვი თქვენ ლევან? ერიქში მოგესალმებით, მესალმებით სტუმროს მაყურებელს. ძალიან კომიკურ სიტუაციაშია დღევანდელი ხელისუფლება. ჯერ ერთ მე საერთოდ ვერ გამიგია თინა ხიდაშელს რა ესაქმება მინისტრის პოზიციაზე, მაშინ როცა ამ ადამიანებმა დატოვეს კოალიცია, ისინი არიან კოალიციის ნაწილები, ფაქტობრივად ოპოზიციაში იმყოფებიან, ასე ვთქვათ, დღევანდელ ხელისუფლებასთან და შესაბამისად ერთადერთი რასაც ვერ შეგუენ არის ის, რომ ვერ ტოვებენ თანამდებობებს. იმიტომ არის დღეს ასე ვთქვათ მინისტრი თინა ხედაშელი, იმიტომ არის მინისტრი ზაქარიაშვილი და ანუ ეს ვითარება რაც არის ეხლა როგორც გვაქვს აბსოლუტურად ნორმალურია, იმიტომ რომ თინა ხედაშელმა და მისმა პარტიამ გარკვევით თქვა რომ საერთოდ არ აინტერესებს ეხლა ქართული ოცნების კოალიცია და მათი ასე ვთქვათ პოლიტიკური გადაწყვეტილებები, შესაბამისად მივიღეთ ის რაც მივიღეთ. ძალიან კომიკურია კიდევ ამ ფეს სიტუაცია, როცა პრემიერ-მინისტრის საქმის კურსშიც კი არ არის, როცა ესეთ ხო ესეთ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას გებულოს. პირდაპირ გეტყვით ეხლა მე ჩემს როგორც მოქალაქესთვის ძალიან მნიშვნელოვანია მიუხედავად იმისა, მომწონს თუ არ მომწონს რომელიმე პოლიტიკური გუნდი თუ მართველი პარტია, საქმის კურსში მინიმუმ უნდა იყოს პრემიერ-მინისტრი და ტელევიზორით არ უნდა გებულობდეს რომ თურმე მინისტრმა ესეთ მნიშვნელოვან საკითხზე რაც არის თავდაცვის უნარიანობა მიიღო კონკრეტული გადაწყვეტილება. ეხლა მეორე რაც შეიძლება მომწონს, მოგწონს თუ არ მოგწონს ეს. მე პირდაპირ გეტყვით რომ ეხლა სავალდებულო ჯარი რომ არის სავალდებულო, სულაც არ გონია რომ ეს უზრუნველყოფს ჩვენ თავდაცვის უნარიანობას. ამიტომ მეც მაქვს დამოკიდებულება და განცდა იმის რომ სულაც არ უნდა იყოს რაიმე ესეთი სავალდებულო და ვალდებული ადამიანი, რომ როგორც კი ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეული ასაკი მოუწევს, ეხლა ხელი მოუკიდო და მისი ნების და სურვილის საწინააღმდეგო წავიყვანოთ, იმიტომ რომ არ გონია რომ ადამიანს, რომელსაც ამის სურვილი არ გააჩნი, ან სხვა რაიმის კეთება უნდა, რომ ძალი წავიყვანოთ ეხლა და მართლა დაცვის პოლიციაში, ან იგივე საჯარასულებაში, ერთ წელს განმავლობაში იმსახუროს და ამით თავდაცვის უნარიანობა გაიზარდოს. ამით თავდაცვის უნარიანობა არ გაიზდება, თუმცა ვფიქრობ, რომ ეს არ არის ის საკითხი, რომელიც ეს ერთი ხელის მოსმით ყოველგვარი საქმის კურსში ჩაყენების გარეშე ერთმა მხოლოდ თინა ხიდაშელმა უნდა მიიღოს. აღმოჩნდა, რომ მხოლოდ თავდაცვის მინისტრმა იცოდა ამ გადაწყვეტილების შესახებ, ოთარ სურს რაღაცის ფრმა გისმენ და მე კითხვას დავუსვა. მეგობრებო, ჩვენ არ ვართ სამხედრო ექსპერტები, რომ გავზომოთ ავთენტურობა თუ როგორი იყო და უშო წვევანდელების მარკეტინგების კოეფიციენტი ჯარში ამ ისი თავდაცვის უნარიანობის ბარომაცია. ჩვენ ამას ვერ ვიტყვით, გამორიცხულია. ჩვენ შეგვიძლია ამას შეხედოთ როგორც პოლიტიკური სიტუაცია. ამ შემთხვევაში შეიძლება დავეთანხმო ლევანს, ვინაიდან ეს არის პრობლემა და მე ამ შემთხვევაში პრობლემას ხედავ ერთში, რომ აქ იყო გადაწყვეტილება მიღებული კონსულტაციის და მთავრობის, მათ შორის უშროების საბჭოს, კრიზისების მართვის საბჭოს, კომიტეტის გარეშე. პრობლემა აქ ამაშია, პოლიტიკური გადაცდომა ქვია ამას. პრობლემა აქ არის პოლიტიკურ გადაცდომაში და არა იდეაში. პასუხისმგებლო პოლიტიკური განცხადება უწოდა ამას. დიახ, სწორედ ამაზე მაქვს საუბარი და ვინაიდან
Levanat agnishanda storiec aris, so isaris, sva politikuri partii isevi da, ak mohta vitro partiuri tu, sva tipis PR kampania ise ertia, magram sakhmtsipo interesebis agreva piradi an politikuri miznebidan gamomdinare, es aris sakhmtsipo sinashi danashauli. Mi amas ese vapas. Tore, autentoroba imis, tsvevandelebis kvedebis koeficienti rogoria amas, agjnomebi chven namdlod vor shevapasot gamorichkhulia. Ertki kitva minda davsva ukatsravat, ai Levans minda davsva Iagosats da Datosats. Es raze metkhvelebs, tkuen tsegan saubrobdit კომიკურიაო ეს სიტუაცია, მაგრამ წინასაარჩევნო კამპანიაზე ეს მეტყოლო ძალიან მარტივ რამეზე, ეს მეტყოლო სიმაზე, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებას არ შეუძლია ქვეყნის მართვა. ქართული ოცნების ხელისუფლება უკვე 4 წელს 4 წელს დაასრულებს უკვე ვიფიქოთ რომ ეს მათი მინისტრები ვინმე მოქალაქეებს ადამიანების ას გაითვალისწინებენ ეს ადამიანები ერთმანეთს არ უსმენენ ერთმანეთს არ ეკითხებიან კოალიციური მთავრობით მოვიდნენ კონკრეტული პასუხისმგებლობები აიღეს მაგრამ დღეს ხედავ ჩვენ რომ გარკვეული ერთ მხარეს ეკაჩება მეორე მინისტრი მეორე მხარეს ეკაჩება პრემიერ-მინისტრი ასე თქვა თავისას უბერავს ცოტა არ იყოს და მართლა უხერხულ მდგომარეობაში ხო ქვეყანას არ ყავს პატრონი რომელიც კონკრეტულ გადაწყვეტილებებს მიიღებს და პასუხისმგებლობას აიღებს ეგა თინა ხიდაშელი თავისას ერეკება და თავის გადაწყვეტილებებს ღებულობს ამ დროს არ ის საქმის ყურში არ არის საერთოდ რა ხდება ამასთან დაკავშირებით. ეს არის სასაცილო, ეს არის კომიკური და ეხლა საზოგადოება სჭირდება ნორმალური თავრობა, რომელიც შეძლებს იმას, რომ კოალიციური თავრობა იქნება თუ ერთპარტიული თუ ორპარტიული თუ სამპარტიული გადაწყვეტილების მიღების დროს მინიმუმ კონსულტაცია იყოს და ერთ ადამიანმა ტელევიზორით არ გააგებინოს ესეთი გადაწყვეტილება. აა ოთარ და გადმოვალაკეთ ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ. ეს განცხადება როგორც აღმოჩნდა, რომელიც არისო მინისტრთა კაბინეტში შეთანხმებული, უკვე აჩენს კითხვას, ანუ რა ხდება თქვენ თავრობაში, რომ რომელ მინისტრსაც რა უნდა იმ გადაწყვეტილ, რომელს მინისტრსაც რა მიაჩნია, მოდით უფრო კორექტულად ვიტყვით, საჭიროდ იმ გადაწყვეტილებას გამოაცხადებს ისე, რომ არიციან ვერტიკალში რა ხდება. ორეთ, აი ამაშია. ეს ნორმალურ მართვაზე მეტყველებს. ორეთ, ამაშია პრობლემა, რომ მინისტრმა საკუთარი ინიციატივა ჯერ უნდა გაიტაროს თავრობის ხდომაზე და შემდეგ ამის ხო, მაგრამ ეს დაფიქირება მეტყველებს ხელისუფლების ეს მეტყველებს შემიაზრეთ სხვა რამეზე. ეს მეტყველებს კონკრეტული პარტიის წინასაარჩევნო კამპანიის აგორების მცდელობად. მე ამას ესე ვთქვი. სწორედ ამ კითხვას ვაბი, როცა რესპუბლიკელებმა განაცხადეს, რომ ისინი მიდიოდნენ ოპოზიციაში, ყველა ხელისუფლების წარმომადგენელს ჩვენ სტუმარს მეუსვამდი ამ კითხვას. და თქვენ გააქვთ გარანტია, რომ არჩევნებამდე არ იქნება სიურპრიზები და შემთხვევით ალბათ მაშინ არ გამიხსენებია, მაგალითად სააკაშვილმა როგორ შექმნა ეგრეთ წოდებული რეფორმატორების გუნდი თვითონ შევარდნაძის წიაღში და როგორ ამოაყირავეს მე სიტუაცია. ეს არის მინისტრის ინიციატივა, რომელიც საბოლოო საკანონმდებლო მაცნეში ჩაშვება არის პრემიერის პრეროგატივა. შესაბამისად, ეს თუ ინიციატივა, რომელსაც პრემიერი და გუნდი ამას განიხილავს, თუ ამაზე იქნება პასუხი უარყოფითი, ამაზე იქნება უარყოფითი პასუხი. ამაზე პრობლემა არ არის, ანუ ამის მიღება ან არ მიღება ეს ერთია, მაგრამ მე მინდა უპასუხო ლევანს იმ მიმართულებით, რომ დიახ, მოხდა გარკვეული ტიპის თუნდაც პოლიტიკური გადასტომა ან გარკვეული ტიპის რომელიმე პარტიის მხრიდან თუნდაც რესურსის გამოყენება, მე ვიცი ტრიბუნაზე მაქვს საუბარი ამ შემთხვევაში საარჩევნო კამპანიისთვის, მაგრამ ქართული ოცნების გუნდი დღეს არის ხელისუფლებაში, პოლიტიკური პარტია ქართული ოცნებაზე მაქვს საუბარი, განახლება სწორედ ამაში მდგომარეობს, რომ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის ქართული ოცნების გუნდი წარსდგება ძალიან მნიშვნელოვანი ფუნდამენტური განახლებით, ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ფიგურებით დაკომპლექტებული, ძალიან მნიშვნელოვანი ხედებით და პროგრამებით. შესაბამისად, მოდი ესე ვიტყვი და ბოლოსკენ მინდა რომ შემოვიფარგლო 2012-დან 2016 წლის ჩათვლით, გვინდა არ გვინდა ჩვენ 9-წლიანი რეჟიმის შემდეგ მივიღეთ კოალიციური და თავარი გარდამავალი მთავრობა. ეს იყო კოალიციური გარდამავალი მთავრობა, რომელმაც ესე ვთქვათ გადაიბარა და რელსებზე შესვა მნიშვნელობა არ აქვს ამას პოლიტიკური შეფასება დღესაც ზეგის დაგეგმის მხრივ, მაგრამ შესვა ქვეყანა 2015 წელს ჩვენი მიქნება უშუალო პარტიული რეპლიკას გავაკეთე. დაგეგმარებული არჩევნების საქართველოს. სად არის ქვეყნის განვითარების სტრატეგია, სადაც თავდაცვიანობის ასე ვთქვათ გზელვადიანი გეგმა და სტრატეგია, რის მიხედვითაც ეს გაწოდება მიიღო. იმიტომ თქვი რომ ეს არის კომიკური, როცა უცებ ერთ დღეს გამოვიდა ეს რა ქვია თავდაცვიანობის და განაცხადა რომ სავალდებულო ჯარი აღარ იქნება და არავის არ შეუთანხმდება.
რომ ამ ადამიანს არანაირი გზელოდიანი გეგმა არ აქვს, არაფერი გეგმა არ აქვს, არც ეკონომიკური მიმართულებით, არც თავდაცვის მიმართულებით, არანაირი მიმართულებით გეგმა არ გააჩნია. საცნებაზე საუბრობ, ზოგადად. მოდით გადმოვალ მე იაგოსთან და დათო ფასაციასთან შეკითხვით. აი ჩვენ ყველა ვარიანტში ვართ გარდამავალი მთავრობა და გავიმარჯვებ და მოვალთ უმრავლესობით. როგორ ფიქრობთ, თავს იწყნარებენ ახლა ქართული ოცნების წარმომადგენლები, რომ უმრავლესობით მოვლენ თუ არსებობს რეალური თეორიული შანსი, რომ ისევ ქართული ოცნება იყოს ხელისუფლების სახელ წარმოადგენდეს სახელისუფლებო გუნდს. მე არ გავბედავდი ახლა რომ ამ კითხვაზე გაგცეთ ზუსტი პასუხი, რომ ნამდვილად ეს ასე იქნება თუ არ იქნება. მე ვფიქრობ, რომ ქართულ ოცნებას აქვს ერთი იმედი და ეს იმედი არის მაჟორიტარული სისტემა, რომელიც მიუხედავად ბევრი დაპირებებისა და საარჩევნო ხალხი მიტინგებს აწყობდა ამ სისტემის შესაძლებლად, ეს სისტემა დაგვჭა ძალაში. ანუ ჩვენ ფაქტობრივად შევდივართ საარჩევნო ომში იმ კანონმდებლობით, რა კანონმდებლობასაც თავდაუზოგავად ებრძოდა ქართული ოცნება მაშინ, როდესაც ისინი იყვნენ ოპოზიციაში. ეგ ერთი. მეორე, ჩვენ მაგალითად აი დღეს ხომ თინახი დაშელმა თქვა, რომ უნდა გაუქმდეს ჯარში გაწევა და აქ ითქვა, რომ ეს წინა საარჩევნო მიზნები აქვს ამ განცხადებას, ეს არის პოპულიზმი და სხვა. მე მზად ვარ ამაში დავეთანხმო ყველას. იგივე განცხადება ჩვენ დღეს მოვისმინეთ ბატონ კახკალაძისგანაც, რაც ეხება და მარიხუანის დეკრიმინალიზაციას. ერთიც და მეორეც, ანუ ერთი დაპირებაც და მეორე დაპირებაც და ერთი კანონპროექტიც და მეორე კანონპროექტიც, პირველ რიგში ერთ დაპირებები იყო ქართული ოცნების და რაც მოვისმინეთ და ხოლო კანონპროექტები მომზადებულია ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩის და თუ ამ ხალხს მოკპარეს. არა, არ მომობა ნეტა ვინმეს მოეპარა, ანუ მოპარვა ნიშნავს იმას, რომ ჩემს იდეას წაიღებენ და თვითონ განახორციელებენ. არა, განახორციელებენ. ფაქტია, რომ ერთიც და მეორეც დღეს არ მიუღია საქართველოს პარლამენტს. ჩვენ ნარკო პოლიტიკასთან დაკავშირებულ ორ კანონპროექტზე საქართველოს პარლამენტმა გვითხრა უარი. ამავდროულად გამოდის კახკალაძე მინისტრი, ქვეყნის პოლიტიკური თანამდებობის პირი და ამბობს, რომ ეს უნდა შეიცვალოს. ვინ უნდა შეცვალოს? ანუ ფაქტია, რომ ქართულ ოცნებას ამარჩევნებშიც იმედი აქვს პირველი საარჩევნო უსამართლო საარჩევნო კანონმდებლობის და მეორე იმ ცრუდა ტყუილი დაპირებების, რა დაპირებებითაც ეს ხელისუფლება მოვიდა. მოდი დაპირებებზე ვისაუბრებ. ოთარ, მოდი დათოსთან მინდა გადავიდე. ერთი უცნაური კითხვა უნდა დაგისვათ ეხლა, როდესაც მარიხუანა ახსენა იაგო ხვიჩიამ, ოთო აბესაძეს და დათო ფასაციას გაეღიმათ. რატომ გაგეღიმათ? ეს იმედად ცუდი სიტყვაა მარიხუანა? მე მიმაჩნია, რომ ეს მარიხუანას დეკრიმინალიზაციის კანონპროექტი, რომ ეს თქვენ გაქვთ ინიციატივით, მიუღებელია ჩემს აბსოლუტურად დემანდელი სოციალურ მდგომარეობაში გამომდინარე. ამ კითხვას არ მინდა ქალბატონი იმას. პარტიის ლიდერმა მხარი დაუჭირა ამ ადამიანის პარტიის ლიდერმა ამ კანონპროექტს, როგორც ჩვენ თამაზ მეჭავრომ მხარი დაუჭირა და მე როგორც ვიცი ეს ასე იყო, კიდე გადავამოწმებ და თუ ეს ასეა 99% დარწმუნებული ვარ, დიდი მადლობა ბატონ თამაზე, ეს ადამიანის მიდგომები გადაამოწმოს. ქალბატონი ინგას კითხვას გავცემ პასუხს. თქვენი ნებართვით, ქალბატონი ინგა, თქვენ წინა კითხვა დაასვით ხელისუფლებასთან დაკავშირებით. არა, მარიხუანაზე არ მიპასუხე. ეს კითხვა ჩემთვის ცუდი სიტყვა. მე მგონი მე გავა. მე შემცვალე, მე მგონი ცუდი სიტყვა. ეხა ყველას რო დააინტერესებს ისეთ კითხვას დაგისვა. არა, მე კითხვას მინდა თქვენ კითხვას. არა, ყველაში არ მომიწევია. თქვენ ოთო? მომიწევი. თქვენ ლევან? ა რა თქმა უნდა მომიწონებია მე სერიოზულად გავცემ თქვენ კითხვას პასუხი, რომ გუშინ სიგარეთს გუშინ მევიყავი ჩემი ბავშვობის მეგობრის გიგა 1940-ში. ა ძალიან ძიმე დღე იყო ჩემთვის და გარკვეულად სიამაყი თავიფსე კიდევაც, მაგრამ აი თქვენ კითხვიდან გამომდინარე, პატა ზაქარიაშვილი რომელიც არის მინისტრი, ესე თქვა შერიგების და ასე შემდეგ, მისი ცინიკური განცხადების შემდეგ პრემიერ-მინისტრმა მოუწოდა, რომ გადამდგარიყო თავისი ნებით პატა ზაქარიაშვილი. ნაცვლად იმისა, რომ თვითონ გადამდგარიყო, პირიქი დაცხადებე, რომ არჩევნების ბოლო დღემდე და ალბათ არჩევნების იქითაც დავრჩებითო სამამდე შეგვეძლება იქამდე. მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი დღევანდელი გადაწყვეტილება არის ყოვლად მიუღებელი პრემიერ-მინისტრის სისუსტეს ავლენს, იმიტომ რომ როცა პრემიერ-მინისტრი მოუწოდეს მინისტრს გადადგეს და ის 3 თვის განმავლობაში თუ 2 თვის განმავლობაში არ გადადგება, ეს ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლება არის სუსტი. მეორე, როცა თავდაცვის მინისტრი თავის თავზე იღებს ასეთი ტიპის გადაწყვეტილებას და ამის შემდეგ პრემიერ-მინისტრის განცხადება ამბობს იმას, რომ რაღაცა ეს უნდა შეთანხმებულიყო, ესე თქვა, თავრობასთან და ასე შემდეგ, ჩემთვის, როგორც მოქალაქისთვის, როგორც ამომრჩევლისთვის, როგორც პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლის, არის აბსოლუტურად მიუღებელი. დღევანდელი სწორი გადაწყვეტილება იქნებოდა ავტომატურ რეჟიმში. ასეთი ტიპის გადაწყვეტილების შემდეგ გადაეყენებინა თავდაცვის მინისტრი და მასთან ერთად ის მინისტრი, რომელსაც ის მან მოუწოდა გადამდგარიყო.
ეს არის სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი. რატომაა ეს არის დემარში ხელისუფლების წინააღმდეგ? ერა დებოში ხელისუფლების წინააღმდეგ, ეს არის დანაშაული სახელმწიფოს წინააღმდეგ. ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი. კვირიკაშვილის ხელისუფლების მართველობის პერიოდში მე მიმაჩნია, რომ აუცილებელი იყო აი ამ პერიოდში ყველაზე მთავარი, რომ აი ამ ტიპის სისუსტეებზე ადეკვატური რეაგირება. განსაკუთრებით ისეთი ტიპის გმირების წინაშე, როგორც გიგა 82-ია, რომელმაც სამაგალითო გმირობა გამოიჩინა. მე აქვე გუშინდელი ოჯახის, თქვათ, სურვილით კახა კალაძეს დახმარება, ან უნდოდა დაერეკა, თქვა, არ დაერეკა, მაგრამ ასეთი ინიციატივებს ასევე მისასალმებელია. მაგრამ დავანებოთ აი ამას ყველაზე მთავარს. სამართლიანობის აღდგენა, პრინციპი ღირსეული მიდგომის, პრინციპი სახელმწიფოებრიობის მართვის არის იმდენად სისუსტი და იმდენად სუსტად გამოვლენილი, რომ ამ დროს შეიძლება ყველა მოქალაქე, რომელიც ახლა უყურებს აი ამ პროცესებს, დარწმუნდეს იმაში, რომ ჩვენი უნარობა ჩვენივე ბრალია რაღაც გაგები და ანუ ხელისუფლება ყავს უნარო ამას ამბო. დათო ფაცაციას მიაჩნია რეკლამას, ვიდრე გამოვაცხადებ ოთარს მინდა ვკითხო, რომ დღესვე უნდა გადაეყენებინა, სადღაც ლოგიკა არის. თუ არ იყო არავისთან შეთანხმებული, თუ პრემიერი ამბობს, რომ არ იცოდა უშრები საბჭომ, არ იცოდა ასე შემდეგ, რატომ ვერ იღებს თავრობის მეთაური პოლიტიკურ გადაწყვეტილებას? აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი. ყველა მინისტრს აბარია პორტფელი, რომელიც განსაზღვრავს სახელმწიფო პოლიტიკას. შესაბამისად, პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი თავიდან ბოლომდე ნებისმიერი ტიპის საკადრო ინსტანციის გადაწყვეტილებაზე ან გადაყენებაზე ან დანიშნვაზე იღებს გადაწყვეტილებას სახელმწიფო ინტერესიდან გამომდინარე. შესაბამისად, ყველაფერს აქვს თავისი ავთენტურობის ვადა, დრო და სარგებლიანობა. ხო, მაგრამ სად არის? არა, უკაცრავად. მაშინ სად უნდა მივყვეთ? დავით, გიპასუხე. არა, მე რა მინდა იცით რომ მკითხოთ? მაშინ ლოგიკა ვახსენე წეგანდა. მაშინ სად არის ლოგიკა? ერთის მხრივ სახელისუფლებო გუნდის ლიდერები, ისე ვიტყვის სესიაშვილი, მაგალითად 4 საათიან ჩვენს გამოშვებაში იყო სტუმრად, ამბობს რომ ეს არის დანაშაული სტოლფასი. და ამ დროს თუ დანაშაულად მიაჩნია თავდაცვის მინისტრის დამოუკიდებელი გადაწყვეტილება, რატო არ იღებს მაშინ პრემიერი? ამაზე მაქვს საუბარი. დაელოდეთ პრემიერ მინისტრის განცხადებას და რეაგირებას. ანუ ვარაუდობთ რომ შეიძლება მოხსნა? მე მირჩევნია დაველოდო პრემიერის გადაწყვეტილებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მინდა უპასუხო იაგოს შეკითხვას. იგი შეეხო ქართული ოცნების საარჩევნო პოლიტიკას. საარჩევნო პოლიტიკაზე რეკლამის შემდეგ. კი, მაშინ მე დავიწყებ თუ შეიძლება. კი, რა თქმა უნდა, საარჩევნო პოლიტიკაზე მოდით ვისაუბროთ რეკლამის შემდეგ. იაგო ხვიჩია მახსენა წეგან დაპირებები და ძალიან ცოტა დრო არის დარჩენილი არჩევნებამდე. მე მაინტერესებს რა გაძლევთ ქართული ოცნების წარმომადგენლებს იმის იმედს, რომ ისევ გამოიმარჯვებთ, ისევ მოხვალთ უმრავლესობაში, იმიტომ რომ წესით თუ გადავხედავ წინა დაპირებებს, ჩვენ ახლა უნდა ვცხოვრობდეთ მეოთხე ფანტასტიკურ წელიწადში. რეკლამის შემდეგ ძალიან მალე ვართ პირდაპირ ეთერში.